ერთი თვისება არსებობს ადამიანის ბუნებაში, ეს არის მადლიერება, მადლობა. საცოდავია ის ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია ეს თვისება. ადამიანი უპირველეს ყოვლისა უნდა მადლობდეს უფალს, მადლობდეს ყოველ დღე, რომ ღმერთმა გაუწენა კიდევ ერთი დილა, ერთი დღე. მადლობდეს ყველას, ვინც სიკეთე გაუკეთა. მადლიერებაც აუცილებლად, აი ვიღაც რაღაცას გაგიკეთებს სიტყვაზე, უნდა ელემენტარულად მადლობის თქმა უნდა შეგეძლოს და არ უნდა შეგრცხვეს იმის, რომ მადლობა გადაიხადო. ეს ყველა ადამიანის დილობის ამბავიც არის ელემენტარულად, რომ როცა რაღაც გაიკეთე, მადლობა უნდა გადაიხადო და უმადურობა მართლა ყველაზე დიდი ცოდვა არის. უმადურობა მართლა ძალიან დიდი ცოდვა არის, იმიტომ რომ ხანდახან მეც მაქვს რაღაცა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც მომენტში რაღაცა მქონდეს და რაღაცა რო არ გექნება, შეიძლება დაფიქრო აი რატო არ მექნება. ეს მომენტი ყოველთვის არის, შეიძლება ხომ აღარ არიძახი, მაგრამ გულში გაგხომა ეს მომენტი. ეს ნამდვილად არ ამგონია რომელიმე ჩვენგან შე არ იყოს, ჩემშიც არის მადლიერების ცნობა ყოველას მიმართ. ანუ ვინც მშობელი რომელიც ზრუნავს ჩემზე, მასწავლებელი რომელიც მასწავლის და რა ვიცი, თუნდაც მეგობრის მიმართ, უბრალოდ ჩემი მეგობარი როა, იმიტომ იმის მიმართაც უნდა იყოს ეს მადლიერების ცნობა. მაგრამ ყოველთვის უნდა ვფიქროთ ღმერთს და ყოველთვის აი ყველა წამაზე შეიძლება უთხრათ მადლობა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც მომენტში რაღაც გაგიჭირდეს და თქო რომ აი ღმერთო დამეხმარე ძალიან მეთქო და მეორე წამს რომ ეს ადვილად გამოგია, საერთოდ არ გაიხსენო ღმერთი და საერთოდ უთხრა ღმერთო მადლობა რომ ეს მე გამომივიდა. და ამიტომაც მადლიერება ძალიან დიდი რაღაცა არის და ძალიან კარგი ჩვევა არის ადამიანში. იცით რა, ძალიან რთული თემაა და ამაზე ვიწერებოდა და ფილმებიც იღებოდა და ჩემთვისაც ყოველთვის ესე იყო, რომ აი მადლიერებაც რაღაც გვიან ხვდებოდა ადამიანი ყოველთვის რა, მშობლებთან ურთიერთობაში, მეგობრებთან ურთიერთობაში, ვინც გვერდზე გიდგას ყოველთვის და აი იმ შენთვის ძალიან ცუდ წამებში გიკეთებს იმას, რასაც უფალი ეუბნება, რომ დაუდექი ადამიანს გვერდზე, შენ მეგობარს ხელი მოკიდე და მე რო ადგება, მე აღარგინა იმისგან, აფერ არ მოითხო. ამიტომ მადლიერება მართლა ბავშვობიდან უნდა გქონდეს და ყოველს თხოვრო, აი ეს მადლიერება იმ დროს იმ კაც დაანახო, რომ აი მე მადლობელი ვარ, რომ შენ ამდენი რამე გამიკეთე. ყოველთვის ესე იყო, იცით, აი მე დედაც მამაც გარდაცვლილი მყავს ორივე და სუვი ვამბობ ჩემ თავში, რომ აი იმ მომენტში მე ის მადლიერება ვერ გამოვხატე და მე ეს დიდი სინანულია. ამიტომ კი ადამიანს იმ დროს კი წაკითხული გაგდა, ყველა ამბობს, რომ აი როცა მშობლები და მე უბრალოდ ჩემი თხოვნა იქნება ყოველთვის, რომ აი იმ სინანულში არ ჩავარდე და ამიტომ იმ წუთასვე მადლიერება, ეს არის ყველაზე დიდი რამე, რომ მადლიერება გზნობა აქვს ადამიანს, ეს ძალიან დიდი რამეა. კარგი, იმ გადაცემაში უკეთება სინანულზე საუბარი. აი ეს მადლიერება ისევე როგორც მე ჩემი ღმერთმენით დედამიწაზე რაც კაცობრიობა არსებობს და ადამიანებთან მოყოლებული არ არსებობს დანაშაული, ისეთი დანაშაული ჩადენილი იყოს რომელიც ამ პარტანების ბრალი არ იყოს. აი არ მე მგონი ვერავინ ვერ მეტყვის ამ პარტანების მოძის ყველაფერი ძალადობა ის იმ ქურდება მე მეკუთვნის ან კაჩაღობა მე მეკუთვნის ან და ანდა ის უნდა მივითვისო ჩემთვის უფრო ის არის ან ძალადობა და რაღაცა რომ ეს მე მეკუთვნის ის ვთქვათ ან ქალე ყველაფერი ა პარტანერზე მადლიერების გზნობის არ ქონა არის ამ პარტანერების განსაკუთრებული გამოვლენა იმიტომ რომ ეს თulis რომ ამას ეკუთვნის ეს ვინმეს კარგინო კარგი რომ გაუკეთოს ისე კი არ უყურებს რომ აი რა კარგი გამიკეთე და რა კარგი მოხდა. არა, ის თulis რომ მე ისეთი ვარ, რომ ესე უნდა ეკნა. არა, ჭერ მადლი. ეს არის აპარტამენტების პირველი ხაზგასმელი ხაზგასასმითი ნიშანი, რომ მადლიერების გზნობა იკარგება. ეს საშინელებაა. საშინელებაა, იცით, ხანდახან რამე მათს რო გააკეთებს კაცი, არა, შეიძლება თქვა, რომ გინდა უარყოფითი იყოს, გინდა ის. იცით,
ან როგორ აი ეკლესია აშენე, იცით ერთმა კაცმა. აი ნუ ეკლესიას რო აშენებს, რა თქმა ფული. იმას კი არ იძახე რომ მადლიერებით რა კარგი ეკლესია. ფული საიდან აქვს თუ აი კაციო, ეხლა ნუ არ ვიცი, ნუ ეხლა ის კარტო ხო ამ პატეონი კარტვისებას არ უყურებს, იმიტომ რომ იმისთვის მიუღებელია, იცით სიკეთე აი გაჟღეთილი ამ პატეონისათვის. Და დაუჯერებელიც კი არა ისა. იმას გონია ეს რომ რამდენიმე მოღვაწეც რომ სულ უნდა თუ როგორმე არ გამოჩნდეს ჩვენ ყავს მაგის მაგალითები რომ წნარად აკეთონ უბრალოდ ისე დიდ საქმეს აკეთებენ რომ შეულებელია იმის დამალვა. თორე თვითონ არავითარ და კაცი რო კარგს გააკეთებს ეგრე თურმე აპარტამენტს ავლება რუმი რო თქვას ესეც კი აპარტამენტია იცი თუ ამით სამი მოაქვს. აი იმდენად ადვილად გადასაჭეხი არის რომ თქვა მართლა არ იყოს აპარტამენტი მაგრამ თუ კი აღნიშნა უკვე წყალშია ჩაყრილი მისი არა აპარტამენტი. ძალიან ბევრი მოზარდი დაიჭრა. აი როგორ უნდა მიეჩვენა ისე მე მგონი მაინც იწება იქიდან მშობლებიდან. ანუ მშობელი არ უნდა ჩათვალოს მშობელმა, რომ ეხა ყველა მშობელმა თავის შვილის საქმე კარგად იცის ესე გლობალურად გასაგები, მაგრამ თლიანობაში ეტყობა ჩვენ მაინც აი ეს კარების გაღება და არ დატოვება, ჩემი შვილი თუ მას ეშვება, ესე იგი მე ვანახე. აბა ეხა სად ნახა ხო? მე ვზრდი ხო? რაღაც ასაკამდე და ის თუ რაღაცას არასწორად აკეთებს, ესე იგი მე შემეშალა ის. აწი იმან როგორ გამოასწოროს, უკვე ვართულებ რა, ეხლა ნუ რთული საქმე, მაგრამ არ არსებობს ის, რომ ვერ გამოსწორდეს, თქვა ელემენტარული ეს დილობის წესი. ანუ სკოლა არის კიდე ერთ-ერთი თავი, მე თუ ცუდი მშობელი ვარ, სკოლა მეც უნდა იგზნოს. და იმ ბავშვი იპოვოს, მოკლედ სკოლა არის ერთ-ერთი მექანიზმი ალბათ, რომელმაც ეს უნდა ბოლომდე აი ხაზი გაუსვას, რომ კარებს რომ გააღებ, შემდეგი რომ მოდის დაუჭირე და დაელოდე. ნუ უშვებ ხელს რა და მაღაზიაში რომ შედიხარ, გამყიდველი რო ზის იქ, ის მუშაობს და უნდა უთხრა გამარჯობა. იმას უნდა გითხრას გამარჯობა. რო იყიდი უნდა უთხრა მადლობ და მე წამოხვიდე და ნახვამდის. აი ეს ხუთი სიტყვა გიწევს რომ თქვა, აღონ ძალით კი არ უნდა თქვა. აი მაღაზიაში უნდა შევიდეთ მაგ რიტმში, რომ ამის თქმა იყოს ჩვენთვის როგორც სუნთქვა რა. და აი ეს ხა ამაში ყველამ ერთად უნდა მიმუშაოთ და დიდი შეცდომა მაინც ისე ვიძახი ყოველთვის მშობლების რა რომლებიც ხა რთული წლები იყო საქართველოსში და მოგვიწია ისეთი რაღაცები რასაც ვთქვათ ყველა ხა ადეკვატურად ვერ იცხოვრებს რა ეგეთ პირობებში და გერმანია არა ვართ ხო სადაც დაალაგდა და ხა იქ ზოგს გონია რომ იქ ხუჯე რო გეუნება ნახვამდის გამოჯი გონიათ რომ ძალით იძახია აი ხალხს ავტომატურია ის ძალით არ შვება, არ წუხსება რა კარებს რო გიკავებს. იმ მომენტში არ ფიქრობს რომ აუ ეს როდის მოვა. არა ის იმდენად სულშია რომ არ შეუძლია ხოლმე. მშობლებზე ძალიან ბევრი არის დამოკიდებული მშობლებმა ყოველთვის პატარა ასაკიდანვე რაღაც მინდა წერილის რაღაც ის მონაკვეთები უნდა წაუკითხონ თავიან შვილებს სადაც მადლიერებას ისწავლიან და კერძოდ რას რომ რა გააკეთა უფალმა ჩვენთვის. ანუ ჩვენ როგორ გჭირდებოდა მისი მოსვლა ამ ქვეყნად, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო სასახლეველში ადამიანის შესვლა თუ არა უფლის მოსვლა და განკაცება ჯვარცმა და მისი აღდგომა. აქედან გამომდინარე, აი ესეთი ზოგადად შეიძლება წმინდა მამათა ცხოვრებიდანაც იქნას წაკითხული ესეთი მომენტები, რომ უმადური არ გახდეს ადამიანი და მადლიერების გრძნობა გამუდმებულად ჰქონდეს ღვთისა, მშობლებისა და ზოგადად მისი ერისა. უმადურობა საერთოდ ყოველთვის არის ადამიანში ყველაზე ცუდი თვისება, უმადურობა რა თქმა უნდა. აი ჩვენ ყოველთვის როდესაც გავდივართ ლეიბზე საჯდაო არენაზე მაგალითად ვიძებ ფიჯოს დიდი მადლობას უხდით უფალს და ამის შემდეგ ჩვენ ვაგზელებთ ასფალეს. და გამოდიხარ გინაწაკი, გინამოიგი არა აქვს მნიშვნელობა, ეს არის სპორტი რა თქმა უნდა, ამისათვის კიდე მადლობას უხდი უფალს. ალბათ ესე იყო, ალბათ რაღაცა ის გზა ვერ გაიარე, თუ წააგი ამ შემთხვევაში ვიძახთ, ალბათ ის გზა ვერ გაიარე ისე როგორც საჭირო იყო. ანუ სწორი ანუ რაღაც დაგჩა ისეთი უკან როდესაც აი ანუ შეცდომებით გაიარე რა ის გზა მოსაზრდებელი გზა მაგალითად ის ადამიანების მეგობრების მშობლების ბავშვებს თავიდანვე უნდა აუხსნათ ის რომ ყოველი გათენებული დღე ერთი თვისება არსებობს ადამიანის ბუნებაში ეს არის მადლიერება, მადლობა.
საცოდავია ის ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია ერთი თვისება. Arsebobs adamianis bunebashi es aris madlieroba madloba satsodavie is adamiani romelsats ar gachnia erti tviseba arsebobs.